სახალხოტრების წარმომადგენლებს ლუკა კურტანიძე, სოსო ჯაჭვიანს, დია ბურჯანაძეს და ნონა გაფრინდაშვილს ქართული ოცნების ლიდერ ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრას ურთ. კურტანიძის განცხადებით საარჩევნო და ქართული ოცნებისა და სახალხოტრების თანამშრომლობის კონკრეტული ფორმატი პირადად ივანიშვილთან შეხვედრაზე უნდა გადაწყდეს. მისივე განმარტებით პირადად მზადა ქართულ ოცნებასთან ნებისმიერ ფორმატში თანამშრომლობისთვის, მათ შორის საჭიროების შემთხვევაში მაჟორიტარ კანდიდატათა სიყაროს ტენჩით უკიეს ქვეყანას დაჭირდება. თავის მხრივ კოალიცია ქართული ოცნებას მზადყოფნას გამოთქვამ სურვილის შემთხვევაში. მატერიდებიდან სახალხო კრების წარმომადგენლებმა კურტანიძემ და ჯაჭვიანმა ტენჯი მაჟორიტარ კანდიდატებად იყარონ.